როგორ ფიქრობთ, ადიგენს და ახალციხეს ერთი დეპუტატი უნდა ხავდეს პარლამენტში თუ ორი? რა ვიცი, პატარა რაიონია და შეიძლება რომ ერთი დეპუტატი ხავდეს. ანუ გაჭდება ის რეალურად მიიტანს ხალხის ხმას პარლამენტამდე? მიიტანს, რატო არ მიიტანს? ორი პატარა რაიონი. ეს მგონია რომ ცალცაკი უნდა ყავდეს, რა ვიცი. ბატონო უნდა ყავდეს. არ ვიცი რა, უფრო თავის რაიონს დაეხმარება და ყველანაირად ხალხი დაუდგება. ლოგიკურად ცალცაკი უნდა ყავდეთ, მაგრამ თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ მოსახლეობა ძალიან ცოტა. ახალციხესთან შედარებით და საერთოდ არ ვსაუბრობ ქუთაისი, რუსთავი, თბილისი ხო ხდებით არა და ბათუმი და ადიგენის მოსახლეობასაც ერთი დეპუტატი ყავდეს, ბათუმსაც და ქუთაისსაც, მე მგონი უხერხული მომენტია, ხო? აი ხალხი იწვალებს პროსტა ასვლაში, ჩამოსვლაში, იქი დაკეთ, რა ვიცი. როგორ რა ვიცი. ჯობია ცალცალკე იყოს. მე არ მაინტერესებს არაფერი. თქვენთვის სულ ერთია ადიგენს და ახალციხეს ერთი მაჟორიტარი ეყოლება? სულ ერთია ჩემთვის. სულ ერთია, გინდა ერთი, გინდა ორი, არაფერს არ გააკეთებენ ესენი, გაიგეთ. ოფ, დამანებე თავი რა შულო. ერთი უნდა ყავდეს. ო, ბევრს ჩამენ მე. ერთი აზიზნებს, ერთი. მეტი არ არის საჭირო. ახალ საქართველოს და ყველგან თავის ისხოვს, ერთი სამი უნდა ყავდეს მეტი არა. თუმცა ახალციხეში იყოს ახალციხელი, რომ მოაგავოს ახალციხის პრობლემები, ადიგენში იყოს იმ ხრიდან. ანუ ერთი, ნუ, რა ვიცი. ჯობია, მე მგონი, რომ ცალკე იყოს ახალციხეში.